წინა ფილმი, რომელიც მომზადდა კლიმატის ცვლილების გავლენა სოფლის მეურნეობაზე. მახსოვს, რომ ჩვენ მაშინ დავგეგმეთ უკვე, ეს იყო დაახლოებით 1-2 თვის წინ, რომ შემდეგი თემა იქნებოდა მყინვარები. Სამწუხაროდ ამის შემდეგ, სანამ ჩვენ ასე ვთქვათ, გავაკეთებდით აი ამ რეპორტაჟს, მანამდე მოხდა ეს სამწუხარო ამბავი, რაც მოხდა შოვში. Კიდევ უფრო მეტი დაწვრთვა შეიძინა აი ამ თემამ. Ro ra roli ak mqinvarebs sakartvelos ganvitarebashi mis arsebobashi da ra saptkhebs sheitsavs საქართველოში ბოლო ინვენტარიზაციის მიხედვით არის 700 მეტი მყინვარი. რატომ არის ეს მყინვარების არსებობა მნიშვნელოვანი საქართველოსთვის? ხო, სამი ძირითადი ფაქტორი შეიძლება გამოვყოთ. ეს არის მყინვარი წყლის მარაგი, რომ ავიღოთ დიდი მდინარეები საქართველოს, წყალუხვი მდინარეები, როგორც არის რიონი, ინგური, თერგი, ცხენის წყალი, კოდორი, გარკვეული ამ მდინარეების ჩამონადენი მყინვარების ნანომ წყალზე მოდის. ინგურის შემთხვევაში, სადაც საქართველოს ყველაზე დიდი წყალსაცავია, დაახლოებით 30%-იანი წილი სწორედ მყინვარული ჩამონადენია. მეორე ეს არის ტურიზმის თვალსაზრისითაც ეკონომიკურად საკმაოდ მომგებიანი ტურიზმის სამთავროს უწყობს ხელს მაღალმთიან რეგიონებში და ქვეყნისთვის ერთგვარ ეკონომიკური შემოსავლის წყარო შეიძლება იყოს. მესამე მნიშვნელოვანი ეს არის ბოლო წლებში გააქტიურებული მყინვარული სტიქიები და საქართველოში ამის მაგალითები ჩვენ არაერთხელ გვქონდა, იგივე თევდორაძე, იგივე სვანეთში, მესტია ჯალაზე, უკრილაზე და ბოლო პერიოდში უკვე მყინვარ თბილისზე. კავკასიონზე რა მყინვარებიც გვაქვს წარმოდგენილი და მსოფლიოს მაღალმთიან რეგიონებში, ეს არის ძველი გამყინვარების ნაშთები და მაშინ ბევრად უფრო დიდ ფართობზე იყო ეს მყინვარები წარმოდგენილი და მას შემდეგ რაც დაიწყო დათბობა, იყო არაერთი პერიოდი აცივების დათბობის და ეს მყინვარები მუდმივად ცვლილებას განიცდიდა. გარდა იმისა, რომ მყინვარი თვითონ ყინულის სახით არის წარმოდგენილი გარკვეულ ამ მდინარეთა ხეობებში, თავის მიკროკლიმატსაც ქმნის და განსაზღვრავს ადგილობრივ ფლორას და ფაუნას, ვთქვათ, როგორ გარემოს იქმნის მყინვარი თავის ბუფერულ ზონაში. ქვეყანას ევალება და რამდენიმე წელიწადში ერთხელ ქვეყანა ამზადებს და წარადგენს ეროვნულ შეტყობინებას კონვენციისადმი. ეს ეროვნული შეტყობინება არის სტრატეგიული დოკუმენტი. ანუ ქვეყანამ უნდა განსაზღვროს ამ დოკუმენტში საფრთხეები, უნდა განსაზღვროს სად აქვს პრიორიტეტები, რაში ჭირდება მას თანხები და რა მიმართულებით უნდა რომ განვითარდეს. ისე როგორც საფრთხეები, ასევე სათფურის გაზების შემცირება რა მიმართულებით არის ჩვენი პრიორიტეტი. ეს
არის ძალიან მნიშვნელოვანი დოკუმენტი. Არა მხოლოდ აი ხშირად რაღაც გარემოს დაცვის თვალსაზრისით განიხილავენ, არა. საერთოდ კლიმატის ცვლილება, ეს არის ეკონომიკის განვითარება. Მთლიანად მიმული 100% ეკონომიკაზე და ეკონომიკის განვითარებაზე, იმიტომ რომ ის საფრთხეებიც ფაქტიურად გინგრევს ეკონომიკას, აღარაფერს ვამბობ ადამიანების სიცოცხლეებზე, ხო? Ძალიან მნიშვნელოვანია. აქედან გამომდინარე, ესე იგი მესამე ეროვნულ შეტყობინებაში და მეორეშიც, რომლებსაც მე ხელმძღვანელობდი, საკმაოდ სერიოზულად არის მყინვარები განხილული ყველა ჭრილში. Როგორც რესურსი, ასევე საფრთხე და ასევე მისი გავლენა ადგილობრივ კლიმატზე. Იმ მოსახლეობაზე, ვინც იქ ცხოვრობს ადგილას. Შემდეგ დოკუმენტში ამის მერე გამოვიდა მეოთხე დოკუმენტი. Აღარ არის ეს ინფორმაცია გამეორებული. მყინვარების შემცირება დაყვანილია, შემცირება აღიარებულია, რა თქმა უნდა, ახლა მაგი თელმა მსოფლიო მიცის, აღიარებულია რომ შემცირდნენ, მაგრამ ამის გავლენა განხილულია მხოლოდ ადგილობრივი კლიმატის ცვლილების კონტექსტში. Როგორც უარყოფითი შედეგი, ამ დროს შეიძლება დადებითიც იყოს. Ai e საფრთხეები, რომელიც მესამეში არის, მე ვთვლი რომ პირიქით უფრო უნდა გაეშვათ მეტი, ასე ვთქვათ, მოლაშქრეები, მეტი ენახათ, აბა რა ხდება ეხლა, უფრო სხვანაირი უნდა ყოფილიყო, ასე ვთქვათ, ეს გვერდზე არ უნდა გადაწეულიყო და შეიძლება მაშინ სხვა მყინვარებზეც უფრო მიგვეხედა. Წინ წასვლა მყინვარების, ანუ გაზრდა, ნამდვილად არც ერთ დოკუმენტში არ ფიქსირდება. Ეხლა მე ინფორმაციას ვღებულობ მათგან, ვინც ან სატელიტებით მუშაობს და ან დაუშვათ როგორც ლევანი იყო, რომ თვითონ დადიოდა და ეხლაც დადიან, მე რამდენადაც ვიცით, დადიან და ადგილზე იციან მდგომარეობა მეტნაკლებად. წესით ყოველ შემთხვევაში უნდა დადიოდნენ. Იმიტომ რომ თუ ჩვენ მართლა მიგვაჩნია რომ იქ საფრთხეები შეიძლება იყოს, რომ დაუშვა თქვა 0.5%, მაინც პერიოდულად უნდა გადაამოწმო ალბათ, ხო, რა ხდება, როგორ არის და ასე შემდეგ. Galati არის საქართველოს შემთხვევაში ყველაზე ადვილად მისადგომი მყინვარი, ზღვის დონიდან ყველაზე დაბლა ჩამოდის. Ეს არის დაახლოებით 2000 მეტრი ზღვის დონიდან, რაც კავკასიონის შემთხვევაში დაბალ სიმაღლედ ითვლება. Არის ხეობის რთული ტიპის მყინვარი, ამ შემთხვევაში ორი ნაკადისგან შედგება. Მაგრამ სავარაუდოდ ამ ნაკადების გაყოფა უახლოეს წლებში მოხდება, იმიტომ რომ მყინვარაქცელებული ამ ნაკადების შეერთებით ადგილას. მყინვარები რაც უკან იწევს, უფრო ყინული თხელდება და ნაკლებად ბრძოლის უნარიანი ხდება, აი მარტივად ვთქვათ, კლიმატის ცვლილების მიმართ. Махсос мамаჩემის ბოლო დროინდელი მთამსვლელობა. Მე უფრო მიხეილმა დაიწყო და უფრო მიიპყრო ამისკენ ყურადღება, თორმე მამაჩემი იყო უძლიერესი მთამსვლელი.
amas kuia Lenhars ezakhian amas da Lenhari amis mere iqeba 60 dges ro itqian Svanetis Chaladi Lekhzris mkhare rat samtsukharot agar momtsons da arts minda ikit gakhedua kholme Mama ჩემთან რო დავდიოდით ხოლმე მახსოვს ისა წყალი რომ მოგწურდებოდა ე პატარა წყაროსთან ესე ხელით იმას იზამდა პეშვით გამოწმინდავდა და ასე დალიეთე ახლაო და უფრო მეტი გააკეთეო რო ვეტყოდით მაშინო დაიკარგებაო მაშინ სულ ვერ დალევთო იმდენად უფრთხილდებოდნენ ბუნებას წყალს წყალი მაცოცხლებელი ადამიანისთვის. აი ეკა, იქ არის ესეთი ჩამჯდარი ადგილია ბანგურიანის მასივში და მახსოვს იქიდო თოვლი და ესენი უფროსები, უფროსები კი არა მეც ასე ვეტყოდი ხოლმე ჩემ შვილებს. აი თოვლი რო დადნებოდა Mașin schalim țip de boda. Soaneci. Ese sazomi. Cuela micoda dinare rodisa dit de boda. Ehla rodisa dit de ba, rodis rari aravinar periarici. Saidan sapte gelo de ba ucoe moșlilia cuela peri. Este centrul suculului ceautare ce așteptăm rom. În urmărit polis xazi gamsat bret arăt. În urmărit de aghmocind rom. Aucasionis bărbat în urmărit zirita de tezbatram. În urmărit să facă polis xazi sărtu tăgărgă. Rodesat în urmărit polis xaz cărgă. Să simas nicișnăs rom. Polis săpari vegarit saus. Edward Joshnis rols vegaras rulbs. În არის შემთხვევაში და დნობა მიმდინარეობს უკვე ინულის ხარჯზე. Რაც მას ნიშნავს, რომ მცირე ტიპის მყინვარები უახლოეს წლებში დიდი ალბათობით გაქრება კავკასიონზე, განსაკუთრებით ეს აღმოსავლეთ კავკასიონს ეხება. Ეს მუდმივი მსრალობა, რაც ბილსას მყინვარის შემთხვევაში ვახსენებთ, ერთ-ერთი გამოწვევი მიზეზ, რაც კომპლექსტიკის მუდმივი მზრალობა ეს არის ტერიტორიები, ფერდობები ამ შემთხვევაში, მაღალმთიან რეგიონის ფერდობები, რომლებიც ადრე იყო მუდმივად გაყინული ზამთარშიც და ზაფხულშიც, ამ შემთხვევაში უკვე კლიმატის ცვლილება, ტემპერატურის მატება იმდენად მოქმედებს, იმდენად გავლენას ახდენს ამ ზღვის დონიდან მაღალ სიმაღლეზეც, რომ ეს ფერდობები სეზონურებას ექვემდებარება, ან მუდმივად გაყინული აღარ არის და ზაფხულის განმავლობაში იწყებს ღობას და კარგავს სიმტკიცეს და ხდება ამ შემთხვევაში ჩამოქცევა და კლდეზვავი, რაც თბილისის მყინვარის შემთხვევაში მივიღეთ. იგივე დევდორაკის შემთხვევაში, რაც მივიღეთ, დევდორაკზე ასევე გასათვალისწინებელია, რომ იყო ვულკანური აქტივობის გავლენაც, რადგან მყინვარწვერი ვულკანურ მთას წარმოადგენს, მაგრამ თბილისის შემთხვევაში ეს ძირითადად უფრო მუდმივი მზრალობის ფაქტორით იყო გამოწვეული. ერთ-ერთი ძირითადი ფაქტორი იყო ეს. Ჩვენ გვაქვს დევდორაკი, მყინვარი დევდორაკი, რომელიც ასეთივე მოვარდნებით ხასიათდება
და მეორე ეროვნულ შეტყობინებაში მთელი ფოკუსი და კონცენტრაცია ჰქონდა ამ დევდორაგზე და გვინდოდა რაღაც ღონისძიებები, დაგეგმილიც არის იქ რაღაცა ღონისძიებები, პროექტიც იყო შემუშავებული, იმიტომ რომ ეს მყინვარი ურტყამს რუსეთის გზას, რომელიც სომხეთისკენ მიდის. Შესაბამისად ძალიან იქ გაზის მილების იანდებოდა, ანუ ზიანი ბევრი მოქონდა. Მაგრამ ნუ ახლა ეს პროექტად დარჩა, თორე არის ის მეორე ეროვნულ შეტყობინებაშიც იყო ყინვა, მათ შორის ეს დევდორაგზე ვიყავით მაშინ ორიენტირებულები. Ახლა რა მოხდა მერე? Მერე აშენეს ჰესი. Როგორც ჩანს, იქაც არ გაითვალისწინეს და ერთ-ერთი მოვარდნის დროს ეს ხესი დატბორა მთლიანად. Მე რამდენადაც ვიცი, მათ უკვე დააყენეს ეს მონიტორინგის სისტემები, ანუ მათ შეუძლიათ წინასწარ აირიდონ, თუნდაც ის რომ დაუშვა წყალი გაუშვან და ასე შემდეგ. აქ უნდა იყოს დაცული, აქ სიგნალიზაციაც უნდა იყოს. აი ახლა მითუმეტეს, ის არის დანგრეული. Ai ramdeni țapetke, simdeni mchinuari gaihlicea. Ai rogot navebi, ise ciamodisi sam, mchinuli. Da, es zalian sam cuharu ramea, es kaisara persar moutans. Da, gubam, hidma karoce, da. Akitat, ai akat sași șroeba, imitorov. Ai gzam am apet kebebma. Dahle chilia es tu da kurdit. Tkuen tu da kurdit. Dahle chilia da tu sam tsuharot eseti tsarunis sahit movida da didi is movida. Tsumebi an didi touli sam tsuharot es tsamua. Da დაუკვირვებლობის გამო, ვინც დაბლობზე ვსახლობთ ახლა, ძალიან საფრთხეში ვართ სუყველა. Და ამიტომ ტკივა გული. Ai ეს ექსტრემალური მოვლენები, როგორც ჩვენ ვეძახით, ხო, უფრო გახშირდა და რაც მთავარია, რთულია მათი პროგნოზი. Ai მე მაგალითად ასეთ რამეს ვიტყოდი ახლა, რომ ვერც შეაჩერებ ამას, ამ მოვლენას, ეს ახლა ზღაპარია, ხო? Ვერც შეაჩერებ და შეიძლება ვერც პროგნოზი გააკეთო სრულად. Ai როგორი რაღაცა ის ფრან კოლეგებთან მქონდა საუბარი ზუსტად ამასთან დაკავშირებით და ესეთ რაღაცას მეკითხებოდნენ რომ თუ არის რისკის რუკები გაკეთებული ვთქვათ საქართველოში საფრანგეთში გაკეთდა 2000-იან წლებში ზუსტად აღარ მახსოვს და ესეთ რაღაცა თქვის რომ მას შემდეგ რაც ერთ-ერთმა კონკრეტულმა სტიკიამ რამდენი ადამიანი მსხვერპლა ამის შემდეგ სერიოზულად დააფიქრნენ ამაზე და ეს დარაიონება, კვლევა, ზონირება არის ძალიან მაღალ დონეზე გაკეთებული. ესე იგი, არ უნდა დაიზოგოს არანაირი ადამიანური, მატერიალური თუ ფინანსური რესურსები და რესურსი ამაში, რომ აი ეს კვლევები ტარდებოდეს. Აი ხო მე ამონარიც წაგიკითხავთ ეროვნული შეტყობინებიდან. Ერთ-ერთ რეგიონზეა საუბარი, ახლა აქ დეტალებს ვარ ჩაუღრმავდეთ. აღნიშნულ რეგიონში კლიმატის ცვლილების ფონზე მყინვარების დნობის შედეგად წარმოქმნილი მყინვარული ტბების რაოდენობა და ფართობი შეიცვალა.
1985-დან 2000 წლების თანამგზავრული სურათების შედარებით დადგინდა, რომ 2000 წლისათვის მყინვარული ტბების რაოდენობამ დაახლოებით 50%-ით მოიმატა. საწავლენ ეს ტბები. Და მათი ფართობი 57%-ით გაიზარდა. Მყინვარული ტბა მორენული მასალითაა შემოსაზღვრული, ანუ ფხვიერი, რომელიც არაფერზე არ არის დამყარებული და გამაგრებული. Რაც ტბებში წყლის შეგუბობას უწყობს ხელს. Ეს შეუძლია, იმიტომ რომ ბევრი რო არის, ქვიშაც რო დაყარო ბევრი, ხო? 2002-2004 წლებში საველე დაკვირვებების შედეგად ლევანი თვითონ იყო ასული, გამოვლინდა რომ მყინვარ ბაშქარას დინარე ადილსუს ხეობა ენასთან 1985 წელს არსებული ორი ტბა იყო გაერთიანებული. მყინვარების ძნობის შედეგად მყინვარულ ტბებში წყლის დონე მატულობს, რამაც შეიძლება მომავალში გამოიწვიოს მორენული ნაშალი, მასალის გარღვევა და მყინვარის ხეობის ქვედა ნაწილში კატასტროფული წყალმოვარდნის გამოწვევა, რაც თავის მხრივ დიდ ზიანს მიაყენებს იმდებარე დასახლებულ პუნქტებსა და სამეურნეო ობიექტებს. აქ ახლა უბრალოდ დიდ ზიანზე ალაპარაკი, ახლა ამხელა კატასტროფა ძნელია დაგეგმო, მით უმეტეს რომ აი ვთქვათ, აი ასეთ შემთხვევაში ხო თუ ავიდა გლაციოლოგი ნახა რომ ტბები გაერთიანებულია, რომ წყალი მომატებულია, თუ კი ახლომახლო შეიძლება მოხდეს გარღვევა, სადაც მოსახლეობა არიან, დაუშვათ, მოსახლეობა ყველაზე მნიშვნელოვანია, მაგრამ სერიოზული ობიექტი რაღაც, აი მაგალითად დევდორაქთან რო არის ეს ხესი, ხო? ან სხვა მსგავსი და გზა და ასეთი რაღაცა. ალბათ შეიძლება ნაწილ-ნაწილ ნელა-ნელა ამ ტბების გაშვება ისე, რომ წყლად გამოვიყენოთ და თავზე არ ჩამოგვეხმოს. მე ჩემი კუთხით რაც შეიძლება ვთქვა, ხმამაღლა ვიტყვი ამას, რომ არ აკმაყოფილებს არც დევდორაკის მყინვარის ქვეშ არსებული ეს დარიალ ჰესი, არაფრით არ შეიძლებოდა იქ ჰესის აშენება, იმიტომ რომ დევდორაკი ისტორიულად არის ისეთი საშიში მყინვარი თავისი მყინვარული ზვავებით და ჩამოქცევებით, რომ ჯერ კიდევ მე-19 საუკუნის 30-იან წლებიდან არის ცნობილი არაერთი მყინვარული ზვავი, რომელიც თერგის ხეობას კეტავდა და ჰესი წყალმიღები არის ზუსტად იმ ადგილას აშენებული, სადაც ეს სტიქის ამ მყინვარული სტიქის გლაციალური ვარცოფის გამოსვლა ფიქსირდება არაერთხელ. ეს არის აი არაპროფესიონალურ დონეზე გაკეთებული, დარწმუნებული ვარ, რომ არ ვიცი კვლევები ვინ ჩაატარა გარემოს ზემოქმედების შეფასება, ვინ დაწერა, მაგრამ იქ ეს საშენება არაფრით არ შეიძლებოდა. ეხლა მესტია ჭალას რაც შეეხება იგივე, აი კაც და ნახეთ, ეს იყო 2019 წელს, თუ სწორად მახვის ივლისში რა მოხდა. ხომ იქაც იგივე, ესე იგი მესტია ჭალაში, ჭალათის და ლეხსირის მდინარეების აუზის შესართავში, ორი მდინარის აუზის შესართავში არის წყალმიღებები და ჰესი და ერთი კიდევ მურყვამის მყინვარის შესართავში, რომელიც ლეხსირს უერთდება მარცხენა მხრიდან. არაფრით არ შეიძლება იქ ამ ჰესების მშენებლობა და წყალმიღებების, იმიტომ რომ დაქანება იმდენად დიდია, ეს მყინვარული სტიქები იმდენად დიდია, რომ ეს დარწმუნებული ვარ, რომ გათვალისწინებული არ ყოფილა და ნახეთ კიდევაც ჩვენ, რომ 2019 წელს დაანგრია ამ მოყვამიდან გამოსულმა ვარცოფმა და მე რო უკვე მესტია ჭალის ტერიტორიაზეც, ამ ჭალათის მიმდებარე ტერიტორიაზეც გადაუარა ამ საერთოდ დამარხა, მე მგონი ეს მნიშვნელოვანი ნაწილი ამ საინჟინრო ნაგებობის. აი ესე არის უკვე მიშვებული, რომ ღვთის ამარა ღმერთი რასაც ინებებს, ის დაგვემართებაო. ასე არის ჩვენი მოსახლეობა უკვე. იმიტომ რომ არის წინააღმდეგობა, არის, მაგრამ მაინც შენს ასაკეთებ, მაინც შენს ასაკეთებ. Და ბევრსაც ვეუბნები, რომ საქართველოს სადღეგრძელოს როგორ იძახეთ მეთქი?
ვინც ამაში მონაწილეობას ღებულობ თქვა. Იმ მუშებსაც ვეჩხუბები ხოლმე, მაგრამ იმათი ბრალი არ არის, მაგრამ ყველა თვითეულად ყველა ვღებულობთ მონაწილეობას დანგრევაში. Აი ის მუშა ოჯახი რო არჩინოს, იმიტომ მოდის. Თქვათ, ჭიათურა დაანგრიეს და რაღაც ლუკმაპური რო იშოვონ, აქეთ მოდიან სამუშაოდ, სხვაგან მიდიან. ბედის წერა მე თვითონ წამს. Მე თვითონ წამს ბედის წერა, მაგრამ ბედის წერა არნიშნავს, რომ მე წინასწარ ვიფიქრო, რომ ვერაფერს ვერ გავაკეთებ. Მე ვაკეთებ. Და ის ბედის წერა თავისას აკეთებს. Მე ვიცი, რომ ის არ ამცილდება, მაგრამ ეს არნიშნავს, რომ დაუშვათ ჩვენ, იმიტომ რომ იცით რა, ყველას არ შეუძლია ბედის წერასთან შეგუება. Ადამიანების დიდმა ნაწილმა აი ეს უსაფრთხოების მომენტები მაცხოვრებაში უნდა იყოს. Დიდი ნაწილისთვის ასე მათ გაუჭირდებათ ცხოვრებაც და მათ გაუჭირდებათ რაღაცის გაკეთებაც. მათი შრომის უნარიანობა და ყველაფერი ბევრად უფრო უკან წავა. Თუ კი ისინი დარწმუნდებიან, რომ მე მაინც არაფერი არ შემიძლია, მე მაინც ვერაფერს ვერ გავაკეთებ, და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. Ყველაზე მნიშვნელოვანი. Შეიძლება მართლაც ამ სწრაფი რეაგირების ხალხმა ვერ მიასწროს და ის და თავის თავს პირველ რიგში უშველოს. Ან გზები და ხაი თუ მოხდა რაღაცა, სად გავიქცე, როგორ გავიქცე, საით ჯობია, რომელი მხარეა უფრო მოწყვეტილი. Ჩვენ ხო ვიცით არა, აი ეს გომბორი რო იყო მახსოვს, მე სვანეთშიც არის ეგეთი ადგილი, შავხელეს ეძახიან თუ რაღაცას, რომელიც სულ მუდმივად ვიცით ასეთი საფრთხიანი ადგილები სადაც არის. Აი ამ შემთხვევაში ვთქვათ ტურისტები რომ მიყვავს, ჩვენ ვაჩერებთ და ვჩერდებით, ვიღაცა უნდა მოვიდეს, თუ დატრეინინგებული ბრიგადები ყავს ადგილზე 1-5-6, რომელსაც შეუძლია პირველი რაღაც დახმარება გააკეთოს, რომ გავატაროთ ეს და მერე ჩავიდნენ ესენი და უკვე უფრო მძიმე სამუშაოები. Აი ეს როგორ არის, როგორ არის დაგეგმილი. Რაჭის შემთხვევას რაც შეეხება, ესე იგი ამ შემთხვევაში, ამ მომენტში საერთაშორისო ჯგუფთან ერთად მუშაობს, სადაც რამდენიმე ქართული სპეციალისტი ეგიდე ჩართული და ესენი არიან ფრანგი, კანადელი, ბრიტანელი, შვეიცარელი კოლეგები და უფრო სრულ მასშტაბიანი სურათი გვექნება ალბათ უახლოეს ხანში. რაჭის შემთხვევაში პრობლემას წარმოადგენდა ის, რომ ვთქვათ, იყო მოსაზრება, რომ მოხდა დაგუბება, მაგრამ ფაქტიურად ვერ დადასტურდა ეს, იმიტომ რომ სატელიტურ სურათებზე არ ჩანს. ვთქვათ, მყინვარული ტვირის დაგუბება და შემდეგ ამის დარგვა, რამაც ეს სხვაცობი გამოიწვია, მაგრამ აი მოსახლეობის ჩანაწერებს თუ გავითვალისწინებთ, როგორც მე რამდენადაც ვიცი, ესე იგი მოსახლეობა ამტკიცებდა იმას, რომ რამდენიმე დღის განმავლობაში მდინარის დონე იყო ძალიან დაკლებული და ფაქტიურად აღარ მოდიოდა მდინარე და მე ერთიანად მოვარდა და აი ეს რაღაც ურთიერთ გამომრიცხავი მომენტებია, რასაც უფრო მეტი კვლევა ჭირდება. სამწუხარო არის ის, რომ სატელიტურ სურათებში არის წყვეტა 29 ივლისი და 5 აგვისტო და არ არის სატელიტური სურათები ვერ მოაკვლიეთ აქამდე, რომ ვერ ვხედავთ, ესე იგი ხეობაში დაგუბება იყოს სადმე თუ არა. Da, ამიტომ ძნელია კონკრეტული დასკვნის გაკეთება, მაგრამ ფაქტი ერთია, რომ ამ გვარცოფის ნაკადი სისწრაფე იყო ძალიან დიდი, იმიტომ რომ დაქანება არის ძალიან დიდი ვერტიკალურ ჭრილში და ნუ ნახეთ ის რაც ნახეთ, მე უკვე შოვის ტერიტორიაზე გვარცოფის საფიქრას დაფიქსირდა. –
ეხლა დაუშვათ ეს ჩვენი ლევანი გლაციოლოგი ხან კილიმანჯაროზეა. Mere iki gorakuia, ახალ ზელანდიაში, ახლა ავსტრალიაშია და დაგვშე ეს მყინვარები აქ ასე მიუხედავად. Ალბათ დადიან ექსპედიციები, უბრალოდ მე ახლა დიდი ხანი აღარ მქონია ამასთან შეხება. Მაგრამ თუ დადიან და თუ იქტები ნახეს, ნუ მაშინ რაღაცა ხო. Ყინვარი იმდენად რთული ობიექტია, სხვაგან რო წარმატებები მქონდეს დიდ ძალი, მაშინ იტყოდი რომ აი ყინვარს ვერ შევწვდით, თორე დანარჩენი ყველაფერი კარგად გვაქვს. ყველგან გვიჭირს, ყველგან გვიჭირს. გვიჭირს პროფესიონალიზმი. განსაკუთრებით მშენებლობებში, დაგეგმვაში და ასე შემდეგ.